საქართველოს დამოუკიდებლობის გამოცხადებამ 3 საათით გადაიწია 26 მაისს. რატომ? იმიტომ რომ ლიდერი სოციალ-დემოკრატიისა, კაკი წერეთელი ჩავარდა ისტერიკაში. პირდაპირ გაგებით. მე ვუყავთ რუსეთის დემოკრატიას. როგორ შეიძლება საქართველოს დამოუკიდებლობის გამოცხადება, როდესაც სამი იყუპება რუსული სოციალ-დემოკრატიის და რუსულ დემოკრატიას და უდიდესი ნაწილი უბრალოდ იზოლებული იყო ეს მე ყოველთვის ხას უსვამ ხოლმე ამას რომ 1918 წლის დამოუკიდებლობა თავში დაგვეც არ იყო ჩვენი პოლიტიკური ელიტა საერთოდ არ იყო ამისთვის მზად ხალხი ეს მეორე საკითხია მაგრამ პოლიტიკური უბრალოდ გამომდინარე გეოპოლიტიკური ვითარებიდან და გერმანიის ინტერესებიდან. პოლიტიკური კონიუნქტურიდან, გერმანიის ინტერესებიდან და თურქეთის ინტერესებიდან გამომდინარე, იმის გამო რომ აზერბაიჯანი უნდა გამხდარიყო დამოუკიდებელი სუბიექტი, ჩვენც მოგვიწია დამოუკიდებლობის აქტზე ხელის მოწერა. იძულებულები ეს ცნობისთვის ახლა რო არ შეგვედაონ ფაქტებს ვიტყვი. მოგეხსენებათ რომ გერმანია რა სიტუაცია იყო გერმანია მაშინ ახ ომი იყო მოგეხსენებათ მე პირველ მსოფლიო ომში მიმდინარეობს გერმანია დომინირებს ამ პერიოდში საქართველოში და გერმანიისთვის მნიშვნელოვანი იყო თურქეთი მისი მოკავშირე იყო და გერმანიისთან მნიშვნელოვანი იყო თურქეთის შეკავება იმიტომ თურქები ისრაფუდნენ ამიერკავკასიაში და კერძო საქართველოს კონტროლის დამყარებისკენ ხომ და ფონ დერ კრესის მოგონებები გავიხსენოთ ვინც ერთად მაშინდელი ამერიკა ჩვენთვის იყო გერმანია დიახ ხო და სწორედ ეს მიზეზი იყო ძირითადად იმის გერმანიის დიპლომატია და გერმანულ გავლენა რო არ ყოფილიყო ძალიან ძიმე პროცესები მიდიოდა თურქეთთან და თურქულ ქართული ურთიერთობებიდან გამომდინარე და იქ თუ კრესენშტაინი რო არის იმის მოგონებები ვინც იყო მთავარი ფოტოშორის ავტორი ამ იდეის და პროექტის და განახორციელა კიდეს ხო ის ამბობს რომ კიდე უფრო მნიშვნელოვანი ეხლა რეზო გამაშვილის მოგონებები სადაც ეს ყველაფერი პირდაპირ არის ერთადერთი პოლიტიკოსი მაშინდელი ეს პოლიტიკური ლიდერი რომელიც მართლაც იყო ნაციონალურად მოაზროვნე ეროვნულად მოაზროვნე ეროვნულ დემოკრატი მე ხა ლიდერებს ვლაპარაკობ თორე არა პარტიაზე მთლიანად ეხლა რეზო გამაშვილი მის მოგონებებში პირდაპირ არის საოცარი პიროვნება სხვათა არაჩვეულებრივი ეკატერინე გამაშვილი უგანათლებულის და საოცარ წერდა რომელსაც აქ აი ეს თავში მოგონებებში არაჩვეულებრივად აქ დახატული ეს სურათი რომ როგორ ვერ ჩაუდგეს ვერანაირად სამეცნიერო განმავლობაში საქართველოს ხელისუფლებას ეროვნული სულისკვეთება ერთადერთი გამონაკლისი იყო ნოე რამიშვილი რომელიც მართალია იყო სოციალ-დემოკრატი მაგრამ როგორც არაერთხელ აღნიშნავს თავის მოგონებებში რეზო გაბაშვილი ერთადერთი კაცი რომელიც გამოდიოდა ეროვნული ინტერესებიდან ბევრი ის შემთხვევა ყავს შემთხვევა აქვს მოყვანილი თავის ციკში